ორჯომში არსებული სასტუმროები მზადარიან სტუმრების მიზაღებად. მაღალი კლასის სასტუმროები 4-ვე სეზონზე მასპინძლობენ ვიზიტორებს. ბორჯომი პალასის წარმომადგენლის ნოყველიაშვილის თქმით, ზაფხულის სეზონზე სტუმრების მომატებულ რაოდენობას ელოდებიან. ჯავშნები უკვე გაკეთებულია. მოთხოვნა გამომდინარე, უკვე გვაქვს იმედი, რომ წლევანდელი წელი აუცილებლად აჯობებს წინა წელს და ვიქნებით სრული დატვირთვით, კი, დავიტვირთებით მთლიანად. ანუ ზაფხულის თვეებზე უკვე 70%-იანი დატვირთვა აქვს ფაქტიურად, უკვე ჩვენი ერთგული დამსვენებლებით დამსვენებლებმა დაგვიჯავშნეს წინასწარ, რა თქმა უნდა. ველოდებით კიდევ ჯავშნებს და რაც შეიძლება ქვეყნებს, ძირითადად ჩვენთან მოდიან ყაზახეთიდან, ისრაელიდან, ტაშკენტიდანაც და თურქმენეთიდანაც, ამასთან ერთად რა თქმა უნდა საქართველოს მოქალაქეებიც. ჯავშნები და გამომდინარე ტურისტების სიმრავლეს ელოდებიან გოლდენ ტული ბორჯომშიც. სასტუმროს წარმომადგენელი ელისო კურტანიძე ამბობს, რომ უცხოელ ტურისტებთან ერთად სასტუმროს ადგილობრივი დამსვენებლებიც სტუმრობენ. ველოდებით ყველა ქვეყნებიდან, რო გითხრათ, რომ რამელიმე ქვეყანა გამოირჩევა, არის ავსტრალიელი სტუმრები, ჯგუფები, ფილიპინელები, ყავს ასევე არაბების ჯავშნები არის. და სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომელიღაცა ქვეყანა რო ლიდერობდეს, ესე არ არის, ქართველებიც საკმაოდ ბევრი არის. ის ბოლომდე იქნება ქართველების ოჯახები არის, ბავშვები ძირითადად. და ასე ვთქვათ, მაისის თვეში სადღაც 50%-ზე მეტი იყო ქართველების ჯავშნები. რამდენად არის გაზრდილი ჯავშნების რაოდენობა ბორჯომში და რომელი ქვეყნიდან ჭარბობს ვიზიტორი, ამ კითხვებით ჩვენ ERB-ების დავუკავშირდით, რაზეც მათ წერილობით გვიპასუხეს. საქართველოში ბოლო 2 წელიწადში 140%-ით გაიზარდა ბინებზე მოთხოვნა და კონკრეტულად ბორჯომში გაორმაგებულია ფასები, რომელიც მერყეობს სეზონურად. ფასიც დამოკიდებულია იმაზე, თუ რა ტიპის საცხოვრებელს ფლობ ან რა კომფორტს თავაზობს სტუმარს. ზუსტი სტატისტიკა არ არსებობს კონკრეტულად ბორჯომზე ან სხვა რომელიმე რეგიონზე. სტუმრების მეტი წილი მოდის თბილისსა და ბათუმზე, ამიტომ დაკონკრეტებისგან თავს შევიკავებთ. შეიძლება მონაცემი არ იყოს ზუსტი. სტუმრები არიან აზიიდან 36%, ევროპიდან 18%, რუსეთიდან 69%. როგორია ბოლო სამი წლის სტატისტიკა და როგორი მოლოდინი არსებობს ქვეყანაში ზაფხულის საკურორტო სეზონთან დაკავშირებით, ამ კითხვებით ჩვენ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას მიმართეთ. ერთკვირიანი მოლოდინის მიუხედავად პასუხი ტელეკომპანია ბორჯომს კითხვებზე ამ დრომდე არ მიუღია. ფაქტი ერთია, COVID პანდემიური სეზონის ჩავარდნის შემდეგ საქართველოში ტურისტული სეზონი წლიდან წლამდე უფრო აქტიური ხდება.